ერთი რამ მინდა ვთქვა, დარაშის თქვენს მეთანხმებით, ყოფილი უნივერსიტეტელი არ არსებობს. ჩვენ ვართ, როგორც ოლიმპიური ჩემპიონს არ მოუხდება ყოფილი სიტყვა და წინსართი ექს, ისევე უნივერსიტეტელები ყოველთვის თავს უნივერსიტეტელებად თვლით. გია კობახიძეს ჩვენი მაყურებელი კარგად იცნობს, მაგრამ დღეს გადაცემა უნივერსიტეტი მას არ სტუმრობს. მხოლოდ სიუჟეტის დაწყება გადავწყვიტე ერთგვარი ოჯახური იერარქიით. დღეს ჩვენი მასპინძელია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ირაკლი კობახიძე. მიუხედავად იმისა, რომ ირაკლი სამართლის დოქტორია კონსტიტუციური სამართლის მიმართულებით, ამავე დროს 10-მდე სამეცნიერო ნაშრომის და მათ შორის 2 სახელმძღვანელოს ავტორი, ჩვენი შეხვედრა არაკონსტიტუციურ რეჟიმში ჩაივლის. და რადგან ოჯახში ყველა უნივერსიტეტელია, გავიცნოთ ისინი. პირველ რიგში მეუღლეზე ვისაუბრებ, ჩემი მეუღლეც არის ასე ვთქვათ უნივერსიტეტელი, უნივერსიტეტი აქვს მას დამთავრებული და დღეს მუშაობს იურიდიულ ფაკულტეტზე ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურში, არის სამოქალაქო სამართლის სპეციალისტი, მოწვეული ლექტორი, ანუ თვითონ პედაგოგიურ საქმიანობასაც ეწევა, მუშაობდა სადისერტაციო თემაზე და ახალხანს ჩააბარა თავისი დისერტაცია, ანუ საკმაოდ სწრაფი ტემპებით მიეწევს წინ და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ რეალიზებული არის თავისი პროფესიული საქმიანობის კუთხით. ძალიან საყვარელი ბავშვი ყავს. ბაღში დაიწყო სიარული, დიდი ინტერესით დადის. ძალიან მალე დაძლია ეს პირვანდელი რთული პერიოდი, რაც ბაღში სიარულთან არის დაკავშირებული. ახლა ძალიან დიდი სიხარულით ინტერესით დადის ბაღში, აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა ღონისძიებებში, რაც ბაღთან არის დაკავშირებული და რა ვიცი, მოკლედ ყველას უხალისებს ოჯახში, ჩვენ პატარა ოჯახში, დიდ ოჯახში, ყველას უხალისებს ცხოვრებას და პრინციპში ოჯახის რეალიზებაში წამყვანი როლს ასრულებს. ეს ყმაწვილი ალბათ სიუჟეტის დასაწყისშივე შენიშნეთ. უფროსებმა მომიტევონ, მაგრამ დღეს ის ჩვენი შეხვედრის მთავარი გმირი იქნება. გიორგი, გიგილო, გეგა კობახიძე. მოდი აი გამიჯიქი. ეს არის ჩემი პატარა გიორგი კობახიძე, რაც მე ძალიან მიამაყება. უკვე ზეიმიც ჰქონდა საახალწლო. აბა შენ რა იყავი ზეიმზე უთხარი? ბაჭია და კიდე? მეზღაპრე. მეზღაპრე იყო, აბა წარმოგიდგენია? შენ რო გახსები ირაკლის ხელნაწად იმუშავებ. აი ამ კითხვის პასუხი კი მოგვიანებით მივიღე, როცა მე და გეგა საახალწლო ნახატს ვქმნიდით. შენ თოვლის ბაბუამ რა მოგიტანა წელს? სპაიდერმენის ნამდვილი ქსელის გასაშვები. და გაუშვი უკვე ეს ქსელი? კი, აღარ არის. გადაარჩინე ვინმე? ჯერ არავინ გაჭრებული არ იყო და მალე გეგას კიდევ ერთი თანამოაზრე ეყოლება პატარა ძმის სახით და მათი სათავგადასავლო ამბებით საქვეყნოდ ცნობილი გახდება. მანამდე კი დედა და მამა ყველაფერს აკეთებენ საიმისოდ, რომ პატარა სპაიდერმენის სამყარო ყუდრო და თბილი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ ესეთი დაკავებულია და ესეთი ხანდახან იყო პერიოდი, რომ მთელი ღამეც იმუშაობდა, მაგრამ რაღაცნაირად ავსებს ამას. როგორ ახერხებს სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, იმიტომ რომ შინაგანი ძალიან აქტიური არ არის და რაღაც ისეთი, მაგრამ იმდენად ყურადღებიანია, რომ ის პერიოდის კი, როცა ჩვენთან არ არის, შემდგომში უკვე ჩვენთან როდესაც არის, ამ პერიოდს ავსებს თავისი ამ ხასიათით და ჩვენ რაღაცა ისეთი დობაზე და ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული ურთიერთობა გვაქვს და აქედან გამომდინარე, რომ მე უკვე ყველაფერი ყოველგვარი წესის და კანონის გარეშე თავის დაუნებურად ხდება. ნატას ისიც ვკითხე, რომელ სიმღერას მოაქვს მათ ოჯახში ახალი წელი. აი, რასაც მღერის ახლა გეგა. Jingle Bells მღერის. ალბათ ჩემგან აქვს ეს, რომ მუდმივად მეც ალბათ მღერი ვარ ამას სახლში, ვღიღინებ, ასე ვთქვათ და მე თვითონაც აი ესე თამაშის დროს მუდმივად ამ სიმღერას მღერის ხოლმე სახალწლო დღეებში. ვიდრე გეგა ერთობა და მეკობრის ამპულაში მოგვევლინება, მინდა გია და ირაკლი კობახიძეების შემოქმედებაზე გესაუბროთ. შეგახსენებთ, რომ 2009 წელს დაიბეჭდა ირაკლი კობახიძის რომანი სახელწოდებით დაბრუნება ტერანოვაში. ეს რომანი გაფორმებულია ანტონ ბალანჩივაძის მიერ, რომელიც არის ძალიან ნიჭიერი, ძალიან საინტერესო მხატვარი, ბალანჩივაძეების შთამომავალი, რაც განსაკუთრებით მეამახება.
ეს კი გია კობახიძის პირველი პოეტური კრებულია. როცა პოლიტიკაში ვიყავი, იქ მქონდა ხოლმე პაუზები. ეს სპეციალურად დაждდა და დაწერა, ესე არ გამოდის, გამორიცხული. ხო, მაგრამ როცა პოლიტიკაში პაუზები ამიჩნდა, მე ისე გული იქითკენ ეწეოდა და აი ესე მონაცვლეობით ჩემგან დამოუკიდებელი ხდება ხოლმე. წერ ვინც კითხულობს შემდეგს დიდი არ არის და ყველა შემთხვევაში რაც არ უნდა გაფართოვდეს, ჩემი ცოლი არის ამის ყველაზე სწორი ობიექტური და კარგი შემფასებელი და ასე იქნება ბოლომდე. არა მარტო იმიტომ, რომ ჩემი ცოლია, მეგობარია და სხვა. უბრალოდ კარგად იცის ეს კარგი სფერო. თვითონ არ კარგი დეკლამატორი და აქედან გამომდინარე ვენდობ იმის გემოვნებას. შვეიცრიადე მაქვს დამთავრებული მუსიკალური შვეიცრიადე ფორტეპიანოს მიმართულებით, შემდეგ კერძო და ასე ვთქვათ გიტარას ვსწავლობდი, ვუფლებოდი, თუმცა რაღაც ასე ვთქვათ პროფესიული კუთხით მიმართულებით არ მომუშავე. პროფესიული კუთხით არც ამ მიმართულებით უმუშავია, მაგრამ როგორც უნდა გაგიკვირდეთ, ირაკლი კობახიძე შესანიშნავად ფლობს ქართული სამზარეულოს საიდუმლოს. ჩემ თავზე ავიღე მოკლედ საახალწლოვანი ფუნქცია კულინარიული კუთხით, ერთი არის გოზინაყი, მეორე საცივი და ესე ვაკეთებ ხოლმე ყოველ წელს, დანარჩენს ყველაფერს მივუყვე ამ სათებს და საცივს განსაკუთრებული მომხმარებელი ყავს ბავშვის სახით, რომელიც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, გურმანია და საცივი უყვარს განსაკუთრებით ჩემი გაკეთებული და რეცეპტი რა მარტივად მზადდება ეს ბულიონი, ქათა მიხარშება იწება და დანარჩენი ნუ სუნელები, კვერცხი, ფიფელი და ეს. რომელ სუნელებს ხმარობთ ეთაყო? სუნელები, რა ვიცი, რაც არის სტანდარტული ყვითელი ყვავილი, კინძი და ამ შემდეგ ყველაფერი უცხოსუნელი, დარიჩენი, მოკლედ რაც ჭირდება საცივს ყველაფერს უკეთებთ. ისე მოხდა, რომ 12 საათს დაემთხვა გოზინაყის კეთება, დავაგვიანეთ და სანამ შამპაროს ხსნიდი, ცოტა თაფლი დაგვეწვა. ამის გამო ისეთი არ გამოვიდა, როგორც გამოდის ხოლმე, მაგრამ ისე რაიცულად ცუდი არ გამოდის. ცუდი არც გეგას ოპერატორული დებიუტი გამოვიდა. ჩვენი შეხვედრა ოჯახის უფროს წევრთან საუბრით დაიწყო და ოჯახის უმცროს წევრთან კაუჭის ჩამორთმევით დასრულდა. გეგამ ჯადოსნური წყალი დალია და გაგვაფრთხილა. Სახოს აფრიკაში გიჩო დაჩესა აფრიკაში გას დადადე აფრიკაში ცხოვრობს დიდი ბეგემოტინი ანგიტა კიდობარმალე რენას დაგიწევს ყურებს აკიწევს აფრიკაში გერდი დადადებს აფრიკაში ცხოვრობს დიდი Satsakeli kurka parmale Satsakeli